მექსიკის ყურეში ინჟინრები ნავთობის მასის შესაჩერებლად მუშაობას განაგრძობენ. დღეღამეში მექსიკის ყურეში დაახლოებით 800,000 ლიტრი ნავთობი იღვრება. ბრიტანული კომპანია ბრიტიშ პეტროლიუმის თანამშრომლების სხვაში ტექნიკის დამონტაჟებასა და ნავთობის ამოღებას აგრძელებენ. შეერთებული შტატების სანაპიროს დაცვის სამსახურის თანამშრომელი აცხადებს, რომ 300,000 ტესტი ტექნიკის გამოყენებით წარმატებით ჩატარდა. ქიმიური ტექნიკის გამოყენება შეერთებული შტატების გარემოს დაცვის სააგენტოს მეცნიერებთან შეთანხმებით ხდება. მანამდე კი წყალქვეშა რობოტ ტექნიკა ჩაღრილი ნავთობის მასის გავრცელების შესაჩერებლად დამატებით სტეპს ატარებს. კონცეფცია მარტივია, ჩვენ ვცდილობთ მილი წყლის სიღრმიდან ნავთობი და არა წყლის ფენა ამოვიღოთ. მთავარია ინჟინრები დარწმუნდნენ, რომ მილი საკმარისად ღრმადაა დამონტაჟებული, რათა გაზი და წყალი ერთმანეთში არ აირიოს. სტატლის თქმით, ეს მეთოდი ახალია და ამ დრომდე არ გამოუყენებიათ. ჯერჯერობით უცნობია, გაამართლებს თუ არა ბრიტანული კომპანიის მეთოდი, თუმცა როგორც კომპანიაში ვარაუდობენ, შედეგი ნაყოფიერი იქნება. ბრიტიშ პეტროლიუმის ნავთობსადენზე აფეთქება 20 აპრილს მოხდა, შედეგად 11 მუშა დაიღუპა.